დამნაშავე და ჩვენ ოკუპაციაში ჩვენ ვარ დამნაშავე, უკრაინის ოკუპაციაში უკრაინელები. რა მესიჯია ეს? ჩვენ რომ შეცდომა არ დაგვეშვა, ინგა, ასევე შემიძლია გითხრათ, რომ კატასტროფული შეცდომები რომ არ გაემეორებინა უკრაინას, დღეს არ იქნებოდა აფხაზეთის და სამაჩაბლოს აღიარება და არ იქნებოდა ის ფართომასშტაბიანი ბაზები საქართველოს ტერიტორიაზე, რომელიც არის. უკრაინის ხელისუფლებას რომ არ დაეშვა იგივე შეცდომები, რა შეცდომებიც დაუშვა და კიდევ უფრო გაამყარა, არც ყირიმი იქნებოდა გარწმუნებს და არც ის, რაც ახლა დონეცკში და ლუგანსკში ხდება. ანუ ყველაფერში ჩვენ ვარ დანაშავე და არა ოკუპანტები. ერთი წამი, არა, ერთი წამი, თინა დავას, ერთი წუთი დავასრულე, რო ესე გასაგები იყოს, რას ვაპარაკობ. ანუ ჩვენ ვარ დანაშავე და რა ვინმე შეძლოს? არა, ერთი წუთი თინგა ეხა თუ აქ უტრირება გავაკეთეთ და გავამარტივეთ ჩემი ნათქვამი. არ გამოვა, მე არ ვამბობ ძასე მარტივად. მე ვამბობ, რომ ჩვენს მიერ დაშვებულმა შეცდომებმა მისცა რუსეთს საშუალება და კარდ-ბლანში გამოეყენებინა ეს შეცდომები და შეესრულებინა ის, რაც სურვილი მას ჰქონდა, რომ შემოეყვანა საქართველოში თავისი ჯარები და კავკასიის აქეთ მხარეს ჯარები განელაგებინა. რა თქმა უნდა, ეს სურვილი რუსეთს ჰქონდა, რა თქმა უნდა, რუსეთს უნდოდა, რომ საქართველოში ბაზები ჰქონოდა ძალიან სრულმასშტაბიანი, რომ ნატოზე დალაპარაკი ერთხელ და სამუდამოდ დამთავრებულიყო, მაგრამ რომ არა აქედან დაშვებული შეცდომა, ეს არ ყოფილა ამ ბოლო 15 წლის განმავლობაში და არც 2008 წელს არ მოხდებოდა. და მე სხვათა შორის, ვისაც სურვილი ჰქონდა გაიგონებდა, მე ვთქვი ეს რუსულ ეთერში, რომ რა თქმა უნდა, რუსეთმა გამოიყენა ის შეცდომები, რომელიც დაუშვა როგორც საქართველოს, ასევე უკრაინის. გასაგებია, შემილია ეხა რომ შემოგიბრუნოთ. ჩვენ არ უნდა ველოდოთ. შემილია ეხა რომ შემოგიბრუნოთ.